სიტყვა ეძლევა თავდაცვის მინისტრ ქალბატონ თინათინ ხიდაშელს. მოგესალმებით ყველას. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს არამხოლოდ ქართული ჯარისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. ნებისმიერი დღე, როდესაც ქართული ჯარისკაცები მიემგზავრებიან ავღანეთში, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით საამაყოა, განსაკუთრებით საპატივცემულოა. მე ბევრჯერ ვთქვი და თამამად შემიძლია ეხლაც გავიმეორო, რომ ქართული სახელმწიფო სიმტკიცე თქვენზე დგას. ავღანეთში ქართული მეომრები არის ყველაზე მთავარი, ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც უყურებს მთელი მსოფლიო, რითიც გვაფასებს მთელი მსოფლიო. როგორ იქნებით თქვენ, როგორები იქნებით თქვენ ავღანეთში, დიდწილად არის ამაზე დამოკიდებული, როგორი ავტორიტეტი ექნება ჩვენს ქვეყანას. დღეს თუ კი საქართველოს პატივს ცემენ სადმე დედამიწის რომელიმე წერტილში, თუ კი საქართველო ამაყად დადის ნატოს დერეფნებში, თუ კი საქართველოსთვის კარი ყველგან ღია პირველ რიგში და ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი ამაში მიგიძღოთ თქვენ. იმ ადამიანებს, იმ 12000 ქართველ ჯარისკაცს, რომელმაც გაიარა ავღანეთი და იმათ, ვინც კიდევ ამ დარჩენილი პერიოდის განმავლობაში წავა ავღანეთში. ყოველი ჩვენგანი ამაყობს თქვენით და ზუსტად ვიცით, ზუსტად გვესმის ის ფასი, რომელსაც თქვენ, თქვენი ოჯახები იხდიან სამშობლოსთვის. იმისათვის, რომ ვიყოთ ასე ამაყად მუდმივად, დავდიოდეთ მთელ მსოფლიოში. საქართველო ნაწილია თქვენს გამო საერთაშორისო მშვიდობისთვის ბრძოლის, საერთაშორისო ტერორიზმთან ბრძოლის. ჩვენ ნაწილი ვართ იმ სახელმწიფოების თქვენს გამო, იმის გამო, რომ არსებობენ საქართველოში ოჯახები, რომლებიც მზად არიან, რომ საკუთარი შვილები გაგზავნონ ამ ბრძოლაში. ჩვენ ნაწილი ვართ იმ კეთილი ნების სახელმწიფოების, რომლებზეც დგას დღეს მსოფლიო ცივილიზაცია. ამიტომ მადლობა ყველას ამისთვის. გისურვებთ ჯანმრთელები დაგვიბრუნდეთ. თქვენ ჭირდებით საქართველოს, თქვენ ჭირდებით თქვენს ოჯახებს და ყველას ერთად გვიამაყოს თქვენით. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მე მსახურობ საქართველოს.